გამარჯობა. დღევანდელ ვიდეოში გესაუბრებით 10 ყველაზე უცნაურ მეთოდზე, რომელთაც სკოლებში მასწავლებლები იყენებენ გადაწერის თავიდან ასაცილებლად. დაზვერვა: ჩინეთსა და დიდი ბრიტანეთის სკოლებში თითქმის ყველა ადგილას სტუდენტთა მონიტორინგის მიზნით განთავსებულია ვიდეოკამერები. მათ შეხვდებით საკლასო ოთახებში, დერეფნებში, ბიბლიოთეკებსა და სხვა დამალულ ადგილებში. მათი საშუალებით სკოლის ადმინისტრაცია ცდილობს მაქსიმალურად შეამციროს გადაწერის შემთხვევები და წინასწარ დაადგინოს სტუდენტთა მიერ დამზადებული შპარდალკების არსებობის შესახებ. გამოცდების დროს ადმინისტრაცია ქირაობს სპეციალურ მცველებს და დამკვირვებლებს, რომელთა ერთადერთი ფუნქცია საეჭვო მოძრაობების მქონე სტუდენტთა დაკვირვებაა. ზოგიერთები თვლიან, რომ მსგავსი სისტემა უხეშად ერევა სტუდენტთა პირად ცხოვრებაში, რაც ლოგიკურია. ფრინავი გუნდი. ნიუ დელიში ინდუეთის მთავრობამ მიმართა ექსტრემალურ ზომებს საჯარო სკოლებში გადაწერის თავიდან ასაცილებლად. მათ შექმნეს სამხედრო ჯგუფის მსგავსი დანაყოფები, სახელად ფრინავი გუნდები, რომელთა მოვალეობაა დაარწმუნდნენ, რომ გადაწერა არ მიმდინარეობს. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მათი საქმიანობის არეალი მთელ ინდუეთს მოიცავს. ეგრეთ წოდებული შპარგალკის გამომყენებელს კარგი დღე ნამდვილად არ ელის. გამოცდები სკოლის გარეთ, ჩინეთის ერთ-ერთ კოლეჯში 1200-ზე მეტი სტუდენტი წერს გამოცდებს სკოლის გარეთ, ღიაცის ქვეშ. მასწავლებლების თქმით, ეს ყველაზე ეფექტური საშუალებაა გადაწერის თავიდან ასაცილებლად. თუ საკლასო ოთახებში მოსწავლეები მაინც პოულობენ ერთმანეთთან კომუნიკაციის დასამყარებელ გზას, ღიაცის ქვეშ ამ ხერხების მოძებნა გაცილებით უფრო რთულია. მასწავლებლებს მოსწავლეთა დასაკვირვებლად ბინოკლების გამოყენება უწევთ. რაღაც ქუდი. ტაილანდში და მასთან მიახლოებულ ქვეყნებში მასწავლებლები თავიანთ მოსწავლეებს აიძულებენ თავზე ჩამოიცვან ეს რაღაც. ეს მეთოდი გადაწერის ერთ-ერთ პრევენციულ საშუალებად მიიჩნევა, თუმცა მას ბევრი ადამიანი უარყოფითად აფასებს და აცხადებს, რომ მოსწავლეებს ცხოველებივით ექცევიან. დრონი. ბელგიაში, თომას მორის კოლეჯში, მასწავლებლები გამოცდების დროს სტუდენტებზე დასაკვირვებლად იყენებენ დრონებს. არა, ტექნიკა კი აქვთ კარგი განვითარებული, მაგრამ მეტი კრეატივი რატომ ვერ გამოიჩინეს. დრონებს დამონტაჟებული აქვთ GoPro კამერები, აკვირდებიან სტუდენტებს. ეს ძალიან არაპრაქტიკულია, რადგან დრონის ფრენის ლიმიტი უფრო მცირეა, ვიდრე გამოცდის დრო. თანაც პროპელერიდან წამოსული ჰაერი ფურცლებს ისე აფრიალებს, შეიძლება თქვენი ნაშრომი ვეღარსად იპოვოთ. არა საათებს. კიოტოს უნივერსიტეტმა იაპონიაში 2015 წელს განაცხადა, რომ გადაწერის თავიდან ასაცილებლად მისაღები გამოცდების დროს აპირებდა მაჯის საათების ტარების აკრძალვას. აკრძალვა მას შემდეგ შემოიღეს, როდესაც გაიგეს, რომ ჭკვიანი საათები მოსწავლეებს გამოცდების გადაწერაში ეხმარებოდა. არა ბიუსალტერებს. ჩინეთის უნივერსიტეტებში მისაღები გამოცდებზე გოგონებს ნებას არ თავენ, რომ ატარონ ბიუსალტერები, რადგან ხელმძღვანელობის აზრით მათი დახმარებით გოგონებმა ვერ შეძლონ სპარგალკების გამოყენება. გამოცდამდე ყველა გოგონა შემოწმებას გადის, აცვია თუ არა ბიუსალტერი. ინტერნეტი. ყველაზე ეპიკური ქვეყანა ერაყი. გამოცდების პერიოდში აქ მთელ ქვეყანაში თიშავენ ინტერნეტს. 2016 წლის მაისში თავრობამ დაიწყო ინტერნეტის გათიშვა მთელი ქვეყნის მასშტაბით. ის ითიშებოდა რამდენიმე დღის განმავლობაში დღეში 3 საათით. გამოცდების დროს, რათა თავიდან აეცილებინათ გადაწერის მცდელობაც კი. ეს მეთოდი ძირითადად მიმართული იყო 9-დან 12 კლასამდე და თინეიჯერი მოსწავლეებისადმი, რომლებიც უფრო კარგად არიან გარკვეულნი ტექნოლოგიებში და მათი საშუალებით შეუძლიათ გადაწერა. არა თავსაბურავებს. 2015 წელს ინდუეთში ხელისუფლებამ დააწესა აკრძალვა სტუდენტებისთვის, რომლებიც სამედიცინოზე სწავლობენ. ამ აკრძალვის მიხედვით მათ აღარ შეეძლოთ გამოცდების პერიოდში თავსაბურავით და ჰიჯაბით სიარული. მიზანი ასეთი გახლდათ: სტუდენტებს თავსაბურავში არ დაემალათ ხურსასმენები ან რაიმე მსგავსი. ამ აკრძალვამ დიდი პროტესტი გამოიწვია. სტუდენტები ამბობდნენ, რომ ეს კანონი მათი რელიგიის შეურაცხყოფაა, თუმცა მთავრობამ უპასუხა, რომ ერთი დღით ჰიჯაბის ან თავსაბურავის არ ტარება მათ რწმენას ვერ დააკარგვინებდა.
გაშიშვლება. 2016 წელს ბიჰარში, ინდოეთში, 1000 სამხედრო ახალწეული აიძულეს გაეხადათ და საცვლების ამარად დამსხდარიყვნენ გარეთ, მიწაზე გამოცდების ჩასავარებლად. გახდის მიზანი იყო ადმინისტრაციის დარწმუნება იმაში, რომ გამოცდებს ვერავინ გადაიწერდა. აქ ერთი საინტერესო რამ მოხდა. ამ სტუდენტების მშობლები დააკავეს, როდესაც ისინი ცდილობდნენ შპარგალკა შენობიდან ან ეზოდან გადაეგდოთ გამოცდის პროცესში. ეს ვიდეო გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს და თანაკლასელებს, თუმცა არავითარ შემთხვევაში არაჩვენოთ მასწავლებლებს, რომელიმე იდეა თუ მოეწონათ არ ამგონია კარგი იყოს. რამდენიმე კვირის წინ გავაკეთე ვიდეო, თუ როგორ უნდა გადავიწეროთ გამოცდაზე ეფექტურად. შეგძლიათ ისიც ნახოთ. ახონდის.